მაქვს საშუალება, რომ ყველას უთხრა, უპასუხო სრულ დემაგოგიაზე და სიცრუეზე, რომელსაც ეწევაც ქალბატონი. მარტივი კრიტიკა და ძერელი ყოველთვის ძალიან ადვილია. კი, რა თქმა უნდა, და რაღაცა ეს რთულ საქმეებისთვის ძალიან მავნებელი. ეს ადამიანი ძალიან დიდი ხანი არის დაკავებული ამორალური ცილისწამებით ეროვნული მუზეუმის მიმართ. ნინო მიქიაშვილს წლების მანძილზე ჰქონდა უამრავი პოსტი, რომელშიც მუზეუმის საქმიანობას აშავებდა. წლების განმავლობაში პრორუსული ტელევიზია ობიექტივის ჟურნალისტისგან, რომელიც იყო წლების განმავლობაში დაკავებული დეზინფორმაციით და ცილისწამებით ეროვნული მუზეუმის მიმართ.